ნომერი 9. საწარმომ აპრილში მარტთან შედარებით 24 ტონით მეტი პროდუქცია გამოუშვა, რაც 20%-იან მატებას შეესაბამება. სულ რამდენი ტონა პროდუქცია გამოუშვა საწარმომ მარტსა და აპრილში ერთად? ანუ ვიცით, რომ 24 ტონით მეტი გამოუშვა აპრილში მარტთან შედარებით და ეს 24 ტონა არის იგივე 20%-ით მეტი. 24 ტონა თუ 20%-ს აღნიშნავს, ესე იგი 100% რამდენი ტონა იქნება? 100% იქნება 24 გამრავლებული 5-ზე, იმიტომ რომ 20%-დან 100% როგორ მივიღოთ? 20 უნდა გავამრავლოთ 5-ზე, რომ 100 მივიღოთ, შესაბამისად 24-საც გავამრავლებთ 5-ზე. 24 ჯერ 5 არის 120. ანუ 100% ყოფილა 120 ტონა. ვიცით, მარტში გამოუშვა 100%, რაც არის, გამოვიანგარიშეთ 120 ტონა, აპრილში გამოუშვა 24 ტონით მეტი, ანუ 20%-ით მეტი, ანუ 120%, რაც იქნება 120 პლუს კიდე 24, 144. სულ ერთად გამოუშვებდა 120 პლუს 144 არის 264 ტონა. სწორი პასუხი გამოვიდა ე. როგორ გავაკეთეთ? 24 ტონა ყოფილა 20%, შესაბამისად 100% იქნებოდა 24 გამრავლებული 5-ზე, ანუ 120 ტონა. მარტში 100% 120 ტონა, აპრილში 120% 144 ტონა, შევკრიბეთ და არის 164.